ახლა კი ლიბიაში დარჩენილი საქართველოს მოქალაქეების ევაკუაცია ამ დრომდე ვერ ხერხდება. Turkish Airlines თვითმფრინავის ტრიპოლში დაჯდომის უფლებას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები არ აძლევენ. ამის შესახებ სააგენტო GHN ლიბიაში მცხოვრებ თინათი ვერულაშვილზე დაყრდნობით იუწყება. კომპანია, რომელშიც ჩემი მეუღლე მუშაობს, ყველა თანამშრომლის ევაკუაციას ცდილობს. კომპანიის მიზანია თურქეთში გადავფრინდეთ ჩარტერული რეისით, რომელსაც თურქეთი ოფიციალურად ნიშნავს. თვითმფრინავი თურქეთიდან ტრიპოლში დღეს უნდა ჩაფრენილიყო, მაგრამ არ მოხერხდა, რადგან აქ დაჯდომის უფლება ვერ მივიღეთ. აცნობა GHN-ს თინათი ვერულაშვილმა მისი განცხადებით, მეორე ვარიანტად კომპანია განიხილავს მოქალაქეების ტუნისში გადაყვანას და იქედან თვითმფრინავით თურქეთში გამგზავრება. შეგახსენებთ, რომ თინათი ვერულაშვილი მეუღლესთან და 8 წლის ვაჟთან ერთად ლიბიის საზღვრის ტერიტორიაზე იმყოფებოდა. ის ტერიტორიიდან გამოსვლას ითხოვს, თუმცა უშედეგოდ. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საქართველოს მოქალაქეები ტრიპოლში უსაფრთხოდ იმყოფებიან და მათ სამშობლოში დაბრუნებას თურქული კომპანია უზრუნველყოფს, რომელმაც ქართველების სამუშაო დაიქირავა. საგარეო უწყება მოუწოდებს საქართველოს მოქალაქეებს თავი შეიკავონ იმ ქვეყნებში გამგზავრებისგან, სადაც არასტაბილური ვითარებაა.